როგორ მინდა რომ ამოვხიზლდე, როგორ მინდა რომ იესო ქრისტეს სახელის გახსენებაზე ვკიროდე, როგორ მინდა რომ იესოს სახელი ჩემი გულიდან მოუკლებლად იყოს, სხვა როგორ მინდა რომ მე სხვა არაფერი არ მინდოდეს გარდა იესო ქრისტეს. ვიღაცა ბზე იყოს, აბა ამ ქვეყნიური ცხოვრება როგორც ქრისტეს უნდა ეგრე ყოფილიყოს, როგორც მას უნდა, როგორც მა ცო დამბადა, მკითხა რომ დამბადა, მომიყვანა ამასაკამდე, მკითხა მომიყვანა ამასაკა, როგორც მას უნდა ეგრე იყოს, როგორ მე ერთი რამე მინდოდეს მხოლოდ იესო ქრისტესთან ყოფნა, სულ მოუკლებელი დანარჩენი ყველაფერი მას როგორც უნდა ეგრე იყოს. ეს არის ჩემი სურვილი, ამაში ხედავ მე ქრისტიანობას, ამას გიზიარებ თქვენს, თქვენ შეგიძლიათ მიიღო, შეგიძლიათ არ მიიღო. მე ესე ვხედავ ქრისტიანობას, მე სხვა ქრისტიანობა არ ვიცი.